შემდეგი, რასაც ჩვენ ვამბობთ და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, მე ხა ძალიან მოკლედ მიმოვიხე. ვამბობთ ასე. პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს. აი რა იგულისხმება ამაში თქვენი აზრით, ალბათ. რას თქოთ ამითი უფას? რას თქოთ, აბა? არა, აი პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს. რა არის ჩვენი არსებობის პური? აი ადამიანმა რო იცოცხლოს, რა არის საჭირო? მოდი ორივე ვთქვათ. ნუ ვიწრო გაგებით შეიძლება ითქვას, რომ ეს არის საჭმელი, რომ ადამიანი ხო ყოველდღე იღებს ამას და თავისი უფრო სიღრმისეული მნიშვნელობით ეს არის ზიარება ბავშვებ. იმიტომ რომ ზიარების გარეშე ადამიანი ვერ იცოცხლებს. ნახეთ, აი დავხატოთ ერთი, მოდი ეს წავშალოთ. 64-ში იყო. ახლა მე დიდი მხატვრობით ხოიცით, რომ არ გამოვირჩევი, მაგრამ როგორც შეძლებ ისე დავხატო. ეს იყოს დავუშვათ ხე. ეს არის ხე სიცოცხლის. და მეორე ხე იყო კიდე 64-ში, რა იყო, რომელი ხე იყო, აბა ეს აქ ცოტა აქეთ დავხატოთ. რა ერქვა ამ ხეს? კეთილისა და ბოროტის შეცნობის. შეცნობის. აი უფალმო ხო უთხრა, რომ ამ ხისგან ჭამეთ, სიცოცხლის ხისგან. ეს სიმბოლურად ნიშნავს ბავშვობის ზიარებას. ანუ უფალმო მარტო ის კი არა უგზალო, რომ აქედან არ ჭამოთ, არამედ უთხრა, რომ აქედან ჭამეთ. იმიტომ რომ ადამიანს სიცოცხლე შენარჩუნებოდა. ადამიანის არსებობის პური იყო ეს, ამასთან მიახლებით და უпростоრად იმ ცნების დაცვით, რომ ამისგან უნდა ეჭამათ, ადამიანში უკვდავება ნარჩუნდებოდა. მაგრამ ამ ხისგან არ უნდა ეჭამათ. ოღონდ ახლა ნახეთ რა ხდება. ღმერთმა კი უთხრა, რომ ამ ხისგან არ ჭამოთო, მაგრამ ამ ხესთან მისასვლელი კი არ გადაღობა რაღაცით, რომ ადამიანი არ მისულიყო. ადამიანში თავისუფალი ნება ხო არის და ეს უნდა გამოჩენილიყო, აბა მართლა დაუჯერებს ადამი ღმერთს თუ არ დაუჯერებს? ახლა მაგალითად აქ რო რამე ისე გადაეხერგათ, რომ ადამი იქ ვერ მისულიყო და ადამი აქედან ვერ შეჭამდა, მაგითი გამოჩნდებოდა, რომ მისი ნებით არ მივიდა და არ ჭამა, რომ ღმერთის მორჩილია და უჯერებს, გამოჩნდებოდა? ხო ისედაც ვერ მივიდოდა. ახლა მაგალითად ჩვენ აი უნივერსიტეტში რო სწავლობდით, ერთხელ ლიფტში გავიჭედეთ, გაიჭედა ეს ლიფტი და ახლა ლიფტის შემკეთებელი მოვიდა და გვეუბნება, რომ ახლა მოვალო ხელსაწყოს მოვიტანო, მან დამელოდეთ. და საწავიდოდით გაჭედილები ვიყავით. და ახლა რა, ჩვენ იმას დაუჯერეთ და იმით ვარ გამოვედით? ა ვერ გამოდიოთ. ახლა მაგალითად ვინმე რო გითხრათ, რომ აი ამ ოთახიდან არ გახვიდეთო. და თქვენ მართლაც შეიძლება დაუჯეროთ და არ გახვიდეთ, მაგრამ რო თქვას, რომ არ გახვიდეთო და თანკარები გადაგიკეტოთ, და რა დროს უფრო გამოჩნდება თქვენი თავისუფალინება? აი, როცა დაგიკეტავენ და არ გამოხვიდეთო გეტყვიან, თუ როცა ღიას დატოვა? ხო და ღმერთმა ღია დაუტოვა აი ამ ხესთან მისასვლელი, მაგრამ უთხრა, რომ არ შეჭამოთ. ანუ ამით უნდა გამოჩენილიყო ადამიანს თავისი ნებით უნდა ღმერთთან ყოფნა, თუ უბრალოდ აი იზოლებულია და მეტი გზა არ აქვს? მოკლედ, ესე იგი, ადამიანი როდესაც ეზიარება, აი მაშინ მიდის სიცოცხლის ხესთან და თავის არსებობას ინარჩუნებს, სიცოცხლეს ინარჩუნებს. მეორე, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ აი საჭმელი იგულისხმება. სწორია, ერთი მხრივ საჭმელიც იგულისხმება, რომ ჩვენ უფალს თხოვთ, რომ პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს. ანუ ხვალ და ზეგაც მომეც კი არა, ამას კი არ ვეუბნები, დღეს მოგვეციო. აი სოლომო ბრძენი როგორ ამბობს, იცით? ნურც სიმდიდრეს მომცემო და ნურც სიღარიბეს. რატო ამბობს თქვენი აზრით, აბა? ანუ არც სიმდიდრე მინდაო და არც სიღარიბეო, რატო ამბობს? სიმდიდრე მინდაო და ჯანო პატონი გახდა და ღარიბეს ისე ვაღარ შეცადა. სიღარიბე
აი, ნახეთ, პირველი კარგად. აი, გამდიდრებული ადამიანი შეიძლება თქვას, რომ ვინ არის ღმერთიო? აი, მე ვარ და ჩემი ნაბადიო რა. ყველაფერი ჩემია, რასაც მინდა იმას გავაკეთებო და ამითი რა თქმა უნდა ღვთისმობაში ჩავარდებოდა. და სიგარიბეს იმითო სწხოს, რომ მომაშორეო, რომ რათაო გაღარიბებულმა არ ვიქურდო და ჩემი ღვთის სახელს არ შევცოდო. არამედო საარსებო პურით მასაზრდოვეო. ანუ ყოველდღურად გამომიგზავნე იმდენი, რამდენიც მე მჭირდება. და ნახეთ რასაოს პური ჩვენი არსობისა. პური ჩვენი განცხრომისა და გაძღომისაო, კი არა მოს. არსობისა რო აი რაღაცნაირად გავიდე ამ დღის ბოლომდე. ეს არის. ამიტომ და მართლაც ღმერთი გვიგზავნის. ჩვენ როდესაც აი სუფრას მიუსხდებით, ულოცელად არ უნდა დაჯდეს ადამიანის უფრაზე. უნდა ილოცოს ღმერთო, მადლობ, რომ გამომიგზავნეს და იმ ლოცვით ის საკვები სიკურთხეს.